გამარჯობა. ვინ ახარ? მე ირაკლი ვარ. იცი სად მოხვედი? ქართულ ნაციონალურ ანსამბლში. მე რა მოიხსენი ეგ საყურე? ეს ახალი ბიჭი ძალიან სტრაგულია და ანუ ჩემს ზეცხესაც აკეთებს ხო? ბიჭო, არ არის ეს საქმე შენთვის, რატო ვერ გაიგე კაცო შენ რა? შენი ძმა ახლა ხანს მოვიდა. ხო, არა რა, ვიცი, მადლობა სიახ. მადლობა მასის ხო? არმო. ოპტიო, ბიჭო, გაუშვა. 3 4 ხავში. ხავარ ანსამბლში ჭირდებათ ერთი მოცეკვავე. გასავად. შესარჩევები როდის იქნება? ძალიან მალე იქნება. არასწორად აკეთებ. მუხზე ცუდად ეცემი და იტკენ და ვეღარ იცხება. ა. ქართული ცეკვა ვაშკაცობაზეა დაფუძნებული. სისუსტის ადგილი არაა.